გამოდიხართ რომელიმე? არა, მე ტარება არ ვიცი ახლა. აა ხო. რა მიგია რომ არ იცი ხო ეგრე ამბობ. ის არის ტელეკომპანია ცხენი და ჭიხვინი. რა ესეთი კითხვა გვაქვს, რას ურჩევთ დამწყებ ბაიკერებს? დამწყებ ბაიკერს ვურჩევ, რომ მაგარი რჩევა, მადლობა დიდი. რაც უნდა ამოსულო, ბებია ჩემიც უთქვამდა მოკვდა მერე. ეხლა რა მაინტერესებს, იცით? თქვენ როგორც ზედმეტი სახელად დედპული. Macet banget kalau naik mobil cuma di jalan. Gue sih kalau orang tanya, bro. დიახ. ტყვია გამოტანილი ხართ? მე ეჭვება. კიდევ ცადოთ? აჯიკა, აჯიკა. კიდევ ერთი კითხვა, როგორც ჩვენი 70, 80, 90-იანების ხალხი იტყოდა, მაგარი გიჟები ხართ ბაიკერებიო და მართალია? არა. უფრო გაორება გვაქვს მე ჯერ. უფრო გაორება გვაქვს მე ჯერ. აა, დავით, როგორ ხარ? აი ხა ხა. ახ, მეც ეგა ვარ. ხო მეგონი. მაგარი კაცია, სხვათა შორის გამოიწერეთ ამის არხი, ამის αρχს თუ არ გამოიწერეთ, ჩემი არხი გამოიწერეთ. ორივე ქენი. და ვაფშე ჩვენ თუ არ გამოგვიწერეთ, გამიც არხი გამოიწერეთ. პირდაპირ გაბრიელი გამოიწერეთ. ეგრევე გაბრიელი გამოიწერეთ. თუ ვინმე იკითხავთ ის შავი კაცი ვინ იყო, მე ვარ ეგ. მე ვინ იყო ის შავი კაცი რა? მადლობა ყურადღებისთვის.